სამოყვარულო და სახალხო დასებისთვის სიღნაღის თეატრალური ფესტივალი დაარსდა. გადაწყვეტილება კულტურის სამინისტრომ სიღნაღის მუნიციპალიტეტთან ერთად მიიღო. ფესტივალი ტრადიციულ სახეს მიიღებს და ყოველწლიურად სიღნაღში. ივნისისთვის ბოლო ერთი კვირის განმავლობაში გამართება. გამარჯვებულებს სპეციალური ხუთკაციანი ჟიური ექვს სხვადასხვა კატეგორიაში გამოავლენს. ეს თეატრალური ფესტივალი მონაწილეობად მიიღებს პირველ რიგში სამოყვარულო და სახალხო დასებს და ასევე იმ თეატრალურ დასებს, რომლებიც ნაწილნი არიან მუნიციპალიტეტებში კულტურის სახლებისა. მათთვის იქნება ეს ფესტივალი და ასევე ამ ფესტივალში მონაწილეობის უფლება ექნებათ მუნიციპალურ, სახელმწიფო და კერძო პროფესიულ თეატრებს, მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ისინი სამოყვარულო, სახალხო ან და კულტურის სახლებთან არსებულ თეატრალურ დასებთან შექმნიან კოპროდუქციებს. სიღნაღი უმასპინძლებს ასეთ არაჩვეულებრივ ფესტივალს, სადაც შესაძლებელი იქნება, რომ ასეთ თეატრებმა წარმოადგინონ თავისი სპექტაკლები და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს იქნება ერთი მხრივ გამრავალფეროვნებენ თავის შესაძლებლობებს, აგრეთვე სიღნაღისთვის თვითონ მნიშვნელოვანია, რადგან კიდევ ერთი შესაძლებლობა არის, თუ როგორ შეიძლება რომ უფრო აქტიური გახდეს ტურიზმის კუთხით.